ჩვენი პაემის უფლება მიეცეთ ბრალდებულებს. ჩვენი მოსაზრებით და ასეთი პრაქტიკა არსებობს. სახალგაზრდა იურისდიქციის ხელმძღვანელთან გახაზარდა კანონ პროექტი, რომელიც მოახდენს და შეიძლება ჩაითვალოს ადამიანი დევნილად. ეს არის ის განსხვავება, რომელიც ამ კანონში იყო. ჩვენ გვაქვს მიუხედავად პოზიტიური ცვლილებებისა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან საგანგაშო იყო რამდენიმე პატიმრის გარდაცვალებასთან დაკავშირებული გარემოებები, როდესაც ხელისუფლებამ ვერ უზრუნველყო მისი კონტროლის ქვეშ მყოფ პირთა უსაფრთხოებისა და სიცოცხლის დაცვა. შესაბამისად, ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია მთავარი პროკურატურისადმი მდებარეობს იმაში, რომ მოხდეს პატიმრისადმი არასათანადო მოპყრობის ყველა ფაქტზე გამოძიების დაუყოვნებლივ დაწყება სწორედ პროკურატურის მხრიდან. პაემის უფლება მიეცეთ ბრალდებულებს.